Konrad, hellwach! Eat him, Gelo!
ერთი უნდა მორტყმა და ეგარი. ამან ერთი ბრად, ერთი ბრად. ოპა, ხაიდარი. ოჩა. გოგო. ბოლა მე ვიერო. მიდი გუდამაყრელო. კარგია ფიელო. ჩვენი მომე. ჩვენი გატეხილია შეშინდება. დიდი. კარგია, ჩვენი გატეხილია. ლევან, არ დაიღალო და მოზომილად უგებ. ამას სვირი მოტეხილია კონრად შულეიო არ მუშაობდა რაცო აწვენია კონრად ესალსათო კონრად კონრად ოღმე გიჩი კონრად давай კონრად ერთი გოლი კონრად давай გიჩი კონრად შულეიო კონრად მგელო უდამაყრელო მგელო მიდი კარგი ხარ ლევან კარგი ხარ ოი დერეშალი მიდი არაკნა ო კარგად გიჭერია კისერი რიჩარდიო რიჩარდიო მეიაუნდა მარჯვენა მარცხენა არაფერი არ არის ჩა
მიცი იმას მიცი კონრად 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 აი შეიძლება რომ დაუჭიროს ააკი შეიძლება რომ დაუჭიროს Levan Chokheli Levan Medi Khelavi Araferi Uldi brother Uldi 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 Chokheli, Medi! Ochak! Chokheli, Medi! Ochak! Hello.